ცხადია, არავის არ აქვს იმის ილუზია, რომ რამდენიმე წელში შესაძლებელი იქნება ზოგადად ყველა ავარიული კორპუსის ჩანაცვლება. შეუძლებელია, იმიტომ რომ ძალიან ბევრ საცხოვრებელ კორპუსზე არის საუბარი დედაქალაქში. ძალიან ბევრია ასეთი შენობა-ნაგებობა. როდესაც საუბარი მიმდინარეობს ჩანაცვლებაზე, ძალიან ხშირად, უმეტეს შემთხვევებში ვაწყდებით პრობლემას, როდესაც ავარიულ საცხოვრებელ კორპუსებში მცხოვრები მოსახლეობა ითხოვს იმაზე მეტ ფართს, სადაც დღეს ისინი ცხოვრობენ. ამის საშუალება მუნიციპალიტეტს არა აქვს და ჩვენ არ გვაქვს იმის უფლებამოსილება, რომ იმაზე მეტი ფართი შევთავაზოთ მოსახლეს, სადაც ისინი ცხოვრობენ. გვაქვს ჩანაცვლების პროგრამა, რომელიც გამოიყენეთ, ისარგებლეთ ამ პროგრამით, ჩვენ არაფერს ცუდს არ გთავაზობთ, ნუ გეშინიათ, ყველანაირად გვერდით გიდგევართ, მუნიციპალიტეტი, სახელმწიფო სტრუქტურები არის თქვენს უკან.